აი აგერ არის პოლონეთი 6 ქულით პირველ ადგილზე, საბერძნეთი 3 ქულით მეორე ადგილზე, საქართველოს 3 ქულით მეორე ადგილზე, შვეიცარია 3 ქულით მეორე ადგილზე და უკრაინა 3 ქულით მეორე ადგილზე. ხო, ნუ იქ ბურთების ხვაობა არის, მესამე ადგილზე ვართ ალბათ ბურთების ხვაობით. ქართველებმა დაიწყეს თამაში. გოგოლი. ჩვენი ერია დარტყმა და გაიწელა, გაიწელა ვანდერამ. ჩვენი ერი მომენტი ჰქონდა მატჩის მესამე კიბერწოდზე. ასათ აბა რა ხდება? ჩაწოდება ჩვენი ერი. და კიდევ ერთი სეივი. მეგონა გოლი მეგონა. ფლანგზე კაფუ, შანგოლი არ გამოგიცხადებია, მაგრამ მაინც პოლონელებს დარჩათ ბურთი. მბაპე ძალიან საშიშია, უკვე საჯარიმაში მბაპე ყოველთ საშიშია. გულიტი ნერვიულობა, ნერვიულობ, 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 ნერვიულობ. გულიტი საჯარიმოს მისადგომებთან. მშვენიერი ვოკერი, აბა ნახოთ რა გადაწყვეტლებას მიიღებს. არ ჩააწოდა, შეინარჩუნა ბურთი. ჩვენია, ჩვენ დაგვრჩა ბურთი. კარგია, კარგი მონაკვეთი. ბურს ვაკონტროლებთ, შეტევაში ვარ საჯარიმოს მისადგომებთან. მშვენიერი მომენტი და უნდა დავიწადოთ. არის 1-1, 1-1, ბრავო! ბაძუა, მშვენიერი, აი კოჩახ ბიჭებო, აი გული მიგდოდა რა, ეს გოლი გავიდოდა. კომბინაცია გინდოდათ მიიღოთ. ბენზემა რა მშვენიერია ყველგან, რაცაც შეტ. ბრავო! კოჩახ, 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 არაფერი, ყველაფერი კარგად არის. აი თქვენ უკეთესად იცით. ეს ოთია დამატებული. აი წავიღოთ პროსტა, პროსტა ბურთი გადავიტანოთ. უბრალოდ გადავიტანოთ, ეგრე კარგია. კარგი. გადაუშალე! აა რატო, რატო კიჭაზე არ წავიდა ეგრე? თუმცა მეპირადათ მეპირადათ პოლონელებთან ფრეზეც არ ვიტყოდი უარს ზოგადად ცხოვრებაში. ამ ნაკრებთან გულისხმობ.